ავტობუსის საბჭოთა გაჩერებების მიმართ ჩემი ინტერესი დაიწყო 2015 წელს, როდესაც ნახე კანადელი ფოტოგრაფის კრისტოფერ ჰერვიგის წიგნი საბჭოთა ავტობუსის გაჩერებები. მაშინ ამ წიგში საქართველოდან შევიდა ზუგდიდი და აფხაზეთი. თუმცა აი ბავშვობის მოგონებებიდან მახსოვდა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პატარა ესეთი არქიტექტურული მოცულობა იდგა საქართველოს გზებზე. ცა ვიყიდა კარგი ფოტოაპარატი და დავიწყე მოგზაურობა საქართველოს რეგიონებში. ვიღებდი როგორც მიყურებულ სოფლებში, ისე ცენტრალურ გზებზე და ეს რაღაცა წლების, თვეების განმავლობაში უფრო და უფრო საინტერესო ხდებოდა. შემდეგ აღმოჩნდა, რომ რამდენიმე მათგანი არის ცნობილი ქართველი არქიტექტორის და არქიტექტორებისთვის, ასე ვთქვათ, საკულტო პიროვნების, გიორგი ჩახავას შემოქმედების ნაყოფი. შესაბამისად, მათ შეიძინეს უფრო განსაკუთრებული მნიშვნელობა და შემდეგ მოახერხეთ ის, რომ ეს გაჩერებები დღეს არის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის მქონე. ფაბრიკას ეზოში ისევ დაბრუნდა პროჯექტ არტფიტის მოძრავი გალერეა. ერთხოლგის ფარგლებში არის ნანუკა ზალიშვილის გამოფენა საბჭოთა გაჩერებების საქართველოში. ძალიან საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო არქიტექტურული ძეგლები ფაქტურად გააცოცხლა ნანუკამ და ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო ამ გამოფენის აქ გამართვა. თან ექსპოზიციაც ძალიან საინტერესო გამოვიდა. ანუ ესე მოვიფიქრეთ, რომ უფრო საინტერესო ყოფილიყო, რომ კონტეინერის კედლებზე გაგვეკრა თვითონ ფონები ნანუკას მიერ გადაღებული იმ ადგილებში, სადაც გადაიღო გაჩერებები და რაღაცნაირად აცოცხლებს უბრალოდ იმ შეგრძნებას, აი მართლა ამ გაჩერებას რო ნახო, რაღაც უკაცრიელ გზაზე ან თაში.